ჩვენი შემდეგი სტუმარი არის იაგო ხვიჩია. მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში კითხავთ ზოგადად, როგორ აფასებთ იმ გადაწყვეტილებას, რაც მიიღეს ნიკამელიასთან დაკავშირებით, მთავარი ოპოზიციური პარტიის ოფისში სპეცრაზმით შესვლა, ამ ფორმით ოპოზიციური პარტიის ლიდერის გამოყვანა და საერთოდ ელოდებოდით თუ არა ქართული ოცნებისგან აი ესეთ ქმედებას? გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის. Ну ჩვენ ჩვენი შეფასება ამ პროცესის მიმართ ცალსახა იყო. ჩვენ თვლიდით და თვლით, რომ ნიკამელია ციხეში არის მიხეილ სააკაშვილის პროექტი, რომელიც აღასრულა ქართულმა ოცნებამ ამავე მიხეილ სააკაშვილის თამაშის აღსრულებით. და ეს არის ნაბიჯი, რომელიც ხელს უშლის საქართველოსში დაპირისპირებული მხარეების შერიგებას. მე შეიძლება ვერ გავაკრიტიკო პოლიციის მოქმედება, რომელიც შევიდა და გამოიყვანა იქიდან ნიკამელია, მაგრამ დანარჩენი ყველას მოქმედებას, პარლამენტიდან დაწყებული, სასამართლოდი დამთავრებული, ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს პოლიტიკოსები განსაკუთრებით, რომლებსაც უნდა გაეთვალათ ის, რაც მოყვებოდა ამ ამბავს. და ჩვენ ვიცით, რომ ახლა საქართველო არის ძალიან დიდი და ჩვენი ზოგადად ჩვენი რეპუტაცია არის უზარმაზარი დარტყმის და რისკის ქვეშ. ხო, მაგრამ ვისი დამსახურებით? ხელისუფლების დამსახურებით, რა საკვირველია. ხელისუფლების დამსახურებით, ოღონდ რა მნიშვნელობა აქვს ეს ხელისუფლების, მარტო ხელისუფლებას ხო არ ეხება ამის შედეგები? ამის შედეგები ჩვენ ყველას გვეხება, ვინც ცხოვრობთ ამ ქვეყანაში. მარტო ხელისუფლება კი არ ისჯება იმ ყველაფრის შედეგად, რაც ახლა ამ ქვეყანაში ხდება. და წარმოიდგინეთ, რომ ხო რაღაცნაირად შანსი გაჩნდა, რომ ხელისუფლებას ერთხმად აკრიტიკებს ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი და მეგობარი. და ჩვენ ხო რაღაცით ეს უპირატესობა, რომელიც ხელისუფლების ამ ბრიყვულ მოქმედებამ მოგვცა ოპოზიციას, რაღაცაში ხო უნდა ვთარგმნოთ, რაღაც ხეირიანში. და ოპოზიცია, მე ვერ ხედავ ამ წუთას, რომ ოპოზიცია ამას თარგმნიდეს რამე ხეირიანში. ოპოზიციას ეს უპირატესობა, ოპოზიცია ამ უპირატესობის გაფლანგვას აპირებს უშედეგო აქციებში და პროტესტებში, ნაცვლად იმისა, რომ დაждდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და აი ეს უპირატესობა, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობიდან მოდის, რაღაცაში ითარგმნოს. რა თქმა უნდა, ნიკამელიას გამოშვებაშიც და ნიკამელიას გამოშვების გარდა ისეთ რამეში, რომელიც ამ კონფლიქტს აგვარიდებს თავიდან. ჩვენ ვართ შერიგების მხარეს. ხო, მაგრამ ხო ხედავთ, რომ ეს გამორიცხულია? ნახეთ, ახლა ჩხუბობს ხალხი. ახლა არის ხელჩართული ბრძოლა, სადაც ჯერ ხელისუფლება მცემა ოპოზიცია, ახლა ოპოზიცია აპირებს იგივეს, ოღონდ საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით, განცხადებებით. არის მუქარა, რომ ქუჩაშიც იძამენ იგივეს, მაგრამ ამ მუქარის რეალური ასრულების წინაპირობები ჯერჯერობით არ ჩანს. ჩვენ ვართ ხალხი, რომელმაც ამ ორ მოჩხუბარს შორის არჩევანი არ გააკეთა. და ამას არ გააკეთებს, რაც არ უნდა პოლიტიკური ფასი დაждდეს ეს. ჩვენი დრო მოვა მაშინ, როდესაც იქნება მოთხოვნა მშვიდობაზე. და აღმოჩნდება, გავიგონებთ იმ ადამიანების ხმას, მათ შორის მედიიდანაც, რომელიც მშვიდობას ითხოვენ. ამ წუთას ქართული ოცნების მხარდამჭერები ითხოვენ ნაციონალური მოძრაობის განადგურებას, სპეციალურად აღაგზნეს ეს ხალხი ასე ქართული ოცნების წევრებმა. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ითხოვენ დაუყოვნებლივ ჩამოგდებას ქართული ოცნების როგორც უზურპატორის, იმიტომ რომ ისინი ამ ფორმით აღაგზნო ოპოზიციამ. ჩვენ ვართ ხალხი, რომელსაც არც ერთი უნდა და არც მეორე. ჩვენ გვინდა ამ ქვეყანაში არსებობდეს წესრიგი და ოპოზიცია ამისთვის ვიბრძოდეთ, რა წესრიგის გამოც ერთპიროვნულად ვერავინ ვერ მოვა ამ ქვეყანაში. ხო, მაგრამ მარტო ხართ? რაც თქვენ გინდათ იმ ჟანრში, ხო მარტო ხართ? და ვინ არ არის ახლა მარტო? აი ხედავთ დანარჩენ ოპოზიციას, ხო? ისინი არა, ნახეთ, დანარჩენ ოპოზიცია არ არსებობს. ამ წუთას არსებობს მიშას თამაში, რომელშიც აყოლილი არის დანარჩენი ოპოზიცია. და სინამდვილეში სულ სამი თამაში არსებობს ამ ქვეყანაში ამ წუთას: ხელისუფლების თამაში, მიშას თამაში და გირჩის თამაში. მარტო ვართ სამივე: ხელისუფლებაც, გირჩიც და მიშაც. პრიბამბასები, რომლებიც ამას მოყვება, კი ბატონო, პრიბამბასი ხელისუფლებასაც აქვს, რაღაცა სხვადასხვა სუნელებლებით მოკაზმული სხვადასხვა დეპუტატები და აქვს ოპოზიციასაც, სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები, მაგრამ სინამდვილეში ის ერთი ოპოზიციური პარტია, მიშას. კარგი, და რა შეეხება რიგარეშე არჩევნების საკითხს, ძალიან ბევრი, მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორის მხრიდან პირველად გაჩნდა მათ განცხადებებში ის, რომ რიგარეშე არჩევნები არის გამოსავალი და ალბათ საკმაოდ უცნაური იყო, რომ თავად ქართული ოცნების რიგებიდან წასული ადამიანებიც კი ალაპარაკდნენ რიგარეშე არჩევნებზე. მე გამხსნე გიორგი კვირიკაშვილის განცხადება, მიხელ ჯანელიძის განცხადება, რომელიც ასევე ქართული ოცნების ყოფილი მინისტრი იყო, რამაც გააჩინა განცდა, რომ ეხლა რეალურია ამაზე საუბარი და შეიძლება ქართული ოცნება წამოვიდეს ამ დათმობაზე. თქვენ ხედავთ თუ არა ამ შანსებს?
მე ამ შანსებს სულ ხედავდი. ქართული ოცნება დიდი სიამოვნები წამოვა არ დათმობაზე თუ სხვა რამეს არ მოთხოვ. მაგრამ თავარი ეს არ არის. გეტყვით ახლა. თავარი ეს არ არის, ჩემი აზრით. თავარი არ არის ვადამდელი არჩევნები. ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორ ტარდება ვადამდელი არჩევნები. ისევ ისე როგორ ჩავატარეთ ცოტა ხნის წინ. და რომ ისევ ისეთივე შედეგი მოყვეს, ისევ ისეთივე ადმინისტრაციით, ისევ ისეთივე სამართლებრივი ნორმებით. ჩვენი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ კი ბატონო, ადამიანები არჩევნები გვინდა, ოღონდ გვინდა იმ წესებით, რა წესებით დევს მოლაპარაკების მაგიდაზე, სრულად პროპორციული არჩევნებით, ბუნებრივი ბარიერით. ჩვენ თუ ამასში დაგვიჭერს ხარს ოპოზიცია და მე მინდა ვთქვა ოპოზიციის ყველა წევრს, რომ ნუ დახურდავდებიან ხელისუფლებასთან პატარ-პატარა საკითხებზე და ნუ შეძვრებიან პარლამენტში ისე, სანამ ეს საკითხი არ იქნება გადაწყვეტილი პროპორციული არჩევნების ბუნებრივი ბარიერით. ოპოზიციას მიმართავთ? რა თქმა უნდა, ოპოზიციას მიმართავთ. აა, რამე ხედავთ შანსს, ანუ რამე მოძრაობას, რომ პარლამენტში აპირებენ ისინი? როგორ არა, წარმოიდგინეთ, რაშია საქმე. ვადამდელი არჩევნების და ყველა ხალხს აწყობს მაღალი ბარიერით ან მაჟორიტარული სისტემით. ახლა ხო ნახევრად მაჟორიტარულია ეს სისტემა. ეს ხო ნაციონალურ მოძრაობასაც აწყობს. იმიტომ არ ითხოვს ხო სამლეს პროპორციულ არჩევნებს ბუნებრივი ბარიერით. 5%-იანი ბარიერი 2024-დან ხო აწყობს და აწყობს გესმით? და სანამ ნაციონალური მოძრაობა აი ამ საკითხზე არ აპელირებს, ანუ ის არ ამბობს, რომ მე უარს ვიტყვი ერთპიროვნულ მართლობაზე და ამის დასტურად ვითხოვ პროპორციულ არჩევნებს ბუნებრივი ბარიერით. სანამ ამას არ იტყვის, საქართველოს თელმა მოსახლეობამ იცის, რომ ხელისუფლების ცვლილება ამ წუთას უდრის ნიშას მოსვლას. და არ უნდა გესმით, მიუხედავად იმისა, რომ ელიაციხეშია, მიუხედავად იმისა, რომ კიდე გაბერტყავენ ბევრ ოპოზიციონერს, ბევრი აქტივისტი მოხდება ციხეში, ეს ხალხი ქუჩაში არ გამოდის. არ გამოდის, იმიტომ რომ იცის, რომ თუ ახლა ხელისუფლება შეიცვალა, მოვა ნიშა. და ნიშა არ აძლევს გასახანს ამ ხალხს, რომ აი ოდნავ მაინც ერთი დღით მაინც იფიქროს ხალხმა, რომ არა, ნიშა კი არ მოვა, ნიშა მოვა სხვასთან ერთად. ახლა ყველა შეიძლება, ვინც იგზიან. ლელოც ნიშა, სტრატეგია აღმაშენებელით ნიშა, ევროპული საქართველოს ნიშა. ამ პირობებში ადამიანებმა იციან, რომ თუ ქართული ოცნება არ იქნა, მოვა ნიშა ერთპიროვნულად და არ გამოდიან. არც 25-ში არ გამოვლენ იმოდენობით, იმ აგრესიით, რომელიც ჩვენ გვინდა რომ იყოს, რომ ამ შეიცვალოს ამ ქვეყანაში. ვართ არჩენილი მარტო საერთაშორისო აქტორების იმედად და მე მინდა რომ მათი ეს კრიტიკა ითარგმნოს ამ კონკრეტულში და არ გაიფლანგოს აქციებში. მადლობა, იაგო, ხვიჩია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.